მეგობრებო, გამარჯობათ. მე ხომ იცით ჩემი ყველა ბრაულერის სახელი და რამდენი ბრაულერიც მყავს, მყავს 27 ბრაულერი ნანის ჩათვლით. და ახალი ახალ ბრაულერებს ვაგდებ დღე-დღე ხოლმე, ანუ ყოველ დღე ვაგდებ თითო-თითო ბრაულერს. ეხლა მინდა რომ ვითამაშო სხვა ბრაულერით, რადგან ზოგი ბრაულერით უკვე ვითამაშე და განახეთ. ახლა ვითამაშებ მე ტიკით და განახებთ ყველაფერს. კნოკოღუტი ვითამაშე წინაზე და ახლა ვითამაშებ კარგ თამაშს, ისეთ თამაშს, რომ მოგეწონათ თქვენც და არ დაიშუროთ არაფერი. ერთ წამს ნახოთ თამაში. ვითამაშოთ მოდი შოუდაუნი. სოლო შოუდაუნი. და ვნახოთ როგორი გამოვა. ჩემი აზრით მეგობრებო, უნდა გამომიწეროთ და დაარეპოსტოთ ჩემი ვიდეოები. ძალიან მინდა რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დაასაბსკრაიბოთ. და რომ კომენტარებში დამიწერეთ, რომელი ბრაულერი გინდათ რომ გინდათ რომელი ბრაულერით გინდათ წარვადგინო ჩემი ეს გამოსვლა. ჩემი ეს გამოსვლა რომელი ბრაულერით წარვადგინო შემდეგში და რა ვითამაშო, ამას თქვენი ხმები გადაწყვეტს მეგობრებო. ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება ეს ყველაფერი, როგორ გამომიწერთ ჩემ არხს. ახლა შოუდაუნი ვითამაშე და მეგობრებო, ჩემი აზრით ეხლა ბრაულ ბოლის დრო მოვიდა. ტიკის აღარ ავიღებ, არა, ტიკი მეყოლება და დღეს ტიკით განახებთ ბრაულ ბოლსაც. მე ბრაულ სტარსი ძალიან კარგად ვიცი, ესე ვთქვათ, თამაში მართალია ახალი ახალი დაწყებული მაქვს, რადგან ადრე არ მომწონდა. მაგრამ ეს ამ შემოქმედება ამ ჩემზე იმოქმედა ძალიან დიდად. იუთუბერობა არის ჩემი საოცნებო ოცნება, ანუ ეგ ეგრეთ წოდებული და მაინტერესებს როგორ რანაირად. მეგობრებო, ერთი თმილს ვაგებთ, მაგრამ არ მოუქაჩავთ მეგობრებო, ამაზე არ იდარდოთ თქვენ. არ მოუქაჩავთ, არ მოუქაჩავთ. ამ მოქაჩვაზე მე ვიზრუნებ თითოეულ კაცზე. ეგ არაფერი მეგობრებო, წავაგეთ, ახლა დაგემშვიდობებით, ორი ხელი უკვე ვითამაშე. დაგემშვიდობებით და შემდეგ გამოიწერეთ ჩემი არხი და დასაბსკრაიბეთ კიდევაც. და რა ვიცი.